რა. ეგრე არ გამიარო ძმო. რაღაცა მოიპარე, დააბრუნე უკან რა, მაგის დედა შევეცი. ტელეფონი არა. როგორ არა გიღია ძმო, არა გიღია არა. ყველა ეგრე ჩანს. ყველა პირველია. არა. არა, მოპარვით კი არ გაბრალებთ რომ მოიპარე კაცო. უბრალოდ შეიძლება ნახე და აიღე რა, დაგჭირდა მერე რა. არ აქ ავტობუსმა გამასწორე აქ არც ყოფილი ვარ. მან აი გზა არ შემოდის. არანაირი და როგორ მოხვდი მან? მაყვარს ჭამდი და შევყევი მგონი რა. ა მდინარიდან გამოცურე? არა. აბა როგორ გამოცურე? გადმოვედი ხიდზე რაღაც. აი ხიდზე რო გადმოხვედი, მაშინ ზუსტად დაიწყო შენი ძალიან დიდი პრობლემა. იცი რატო? იმიტომ რომ ტელეფონი აიღე და ეხა აი ამბობ რომ არ მიღია. ეხა პოლიციაში დავრეკო. ესე იგი ისიც იცი ხიდი გამოხვედი, ბუჩქებში იგულავე. არ და არ ყოფილხარ რა, პროსტა ვერ არა გიღია მაგის დედა ვატირე, ორი დღის უკან დაიკარგა მეთქი, მაგის დედა შევეცი. მე ვიტყუები თუ რა არის? თუ ყლედ თვლი რა ჩემი ყლია? პირველად ვარ აქ და როგორ ავიღებდი? ბიჭო, პირველად რო ხარ, ყველა პირველად არის, მაგის დედა ყველა ზონაზე პირველად ჯდება, ძმაო. აი ხა დავრეკავ იმენა პოლიციაში. პირველად მოხვდი და რანაირად პოლიციაში დავრეკავ ძმაო. არა, რატო უნდა დარეკო, არ ამიღია. ბიჭო, პოლიციაში დავრეკავ ძმაო, ჩვენ ძმებთან იმენა დავრეკავ. რატო რეკავ, არ ამიღია. გეუბნები დავრეკავ მეთქი ძმაო. რატო? აბა მაშინ დააბრუნე ტელეფონი, ეგრე გამოდის, აბა მეტი თუ არ როგორ? ამიღია, როგორ დავაბრუნო? დარეკე ერთი რა. გადამრევს ეს კაცი რა. აი არ დარეკო, არ ამიღია რა. ბიჭო, როგორ არა გიღია ბიჭო, ორ კაცს გვაყლევ, გეუბნება აიღეო ძმაო და აღა იტყუება ბო. დამტენია ვაფშე, ვაფშე იცი? არ ამიღია და რანაირად ახლა პირველად ვარ აქ ცხოვრებაში. რას იტყუები შენ ჩემ არა უღია <laughs> მე მაყლევ თუ რა ჩემი ყლია მაგის დედა შევეცი. ტელეფონი დაიკარგა, გაქ იმენა არ არის იქ.